9 თვეში სადაზღვევო კომპანიების წმინდა მოგება 14% შემცირდა. 2021 წლის 31 სექტემბრის მდგომარეობით მოგება 32 მილიონი ლარი იყო, მაშინ როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ეს მაჩვენებელი 44 მილიონ ლარს აღემატებოდა. საანგარიშო პერიოდში მოზიდულმა სადაზღვევო პრემიამ პირდაპირი დაზღვევის საქმიანობისთვის 6-7 მილიონი ლარი შეადგინა, რაც სექტორის წარმომადგენლების განცხადებით გაზრდილი ზარალიანობის ანაზღაურებისა და ქვეყანაში არსებული ინფლაციის მაჩვენებლობის გათვალისწინებით მნიშვნელოვნად გაუარესებული მონაცემია. 2021 წლის პირველ 9 თვეში ყველაზე დიდი მოცულობით ზარალი კომპანია GPI მაანაზღაურა. ანაზღაურებული ზარალის მოცულობით მეორე ადგილზეა ალდაგი, მესამეზე კი იმედიელი, მეოთხე ადგილს TBC, მეხუთეს კი ირავი იკავებს. GPI ჰოლდინგის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი BMG-სთან საუბრისას აცხადებს, რომ გაზრდილი ზარალიანობის მიზეზი COVID-ის გამო დაგროვილი მოთხოვნაა. ლოკდაუნის დროს ბუნებრივია ადამიანს რო ფიზიკურად არ ქონდა საშუალება ან ერიდებოდნენ კლინიკებში მისვლას და მომსახურების მიღებას და ეს ვთქვათ ამ დაგროვილი მოთხოვნილების რეალიზება მოხდა ამ პერიოდში და ასევე მეორე მომხმარებლის ქცევა არის შეცვლილი, გაცილებით მაღალია მოთხოვნილება ზოგადად ჯანმრთელობის სერვისებზე, იგივე ოჯახის ექიმის მომსახურებაზე და აი სწორედ აი ამ გაზრდილმა ხარჯებმა ამ მიმართულებით განაპირობა მოგების შემცირება და ეს ალბათ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს, იქნება კიდე სადაზღვევო სექტორისთვის, რომ მომავალ წელს ეს დააბალანსოს. კერძო სამედიცინო დაზღვევით საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ 17% სარგებლობს დაზღვეული ავტომობილების საერთო რაოდენობა კი მხოლოდ 7% შეადგენს. 2021 წლის 9 თვეში 640.495 სამედიცინო დაზღვევის პოლისი იყო მოქმედი. ავტოდაზღვევის კუთხით კი 102.594 პოლისი იყო გაყიდული. სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებების დაზღვევის სახეობაში მოზიდული პრემიით TBC ლიდერობს. მას მთლიანი წლის 24% უკავია, მეორე ადგილზეა ალდაგი, მესამეზე კი GPI. ჯანმრთელობის დაზღვევის სახეობაში მოზიდული პრემიის სათავეში 70 მილიონი ლარი GPI ჰოლდინგი ლიდერობს და ბაზრის 29% ფლობს. შემდგომ მოდის სადაზღვევო კომპანია იმედიელი, მესამე ადგილს კი 38 მილიონი ლარი სადაზღვევო კომპანია არდი იკავებს. ხოლო რაც შეეხება 2021 წლის 9 თვის მონაცემებით მოზიდული სადაზღვევო პრემიის საერთო მაჩვენებლებს, ბაზარზე 112 მილიონი GPI ლიდერობს, მას 97 მილიონით ალდაგი, 83 მილიონით კი TBC მოსდევს. ხუთეულშია იმედიელი და არდი. იმედიელის გენერალური დირექტორი გივი გიორგაძე ვარაუდობს, რომ სექტორისთვის წლის ბოლო კვარტალი მიმდინარეზე ბევრად მძიმე იქნება. 2021-ში მოთხოვნა სამეცნო სერვისებზე შეიძლება ითქვას, რომ გასამაგებულია. სადაზღვევო ინდუსტრიის ხარჯები მნიშვნელოვნად გაზრდილია. დიდი ალბათობით დასრულდება კლებით, იმიტომ რომ მეოთხე კვარტალი განსაკუთრებით ჯანმრთელობის დაზღვევის მიმართულებით არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე კვარტალი, ყოველთვის იყო ისტორიულად ასეა და იქ ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ მეოთხე კვარტალში მოხდეს რაიმე პოზიტიური ამ მიმართულებით. თუ 9 თვე არის ნეგატიური ტრენდი, მეოთხე კვარტალი ამ ტრენდს მხოლოდ გაამყარებს და გააღრმავებს. PSP დაზღვევის გენერალური დირექტორი სოფოლ ებანიძე აცხადებს, რომ ერთი მხრივ გაზრდილ სამედიცინო დაზღვევაზე მოთხოვნას თან ერთვის ინფლაციური პროცესები, რაც საბოლოოდ კომპანიების ფინანსურ მაჩვენებელზე ნეგატიურად აისახება. თუმცა ამის მიუხედავად ამ ეტაპზე სადაზღვევო პროდუქტებზე ფასების გაზრდა დღის წესრიგში არ დგას. დამძიმებული ეპიდვითარებისა და ზამთრის სეზონურობის გათვალისწინებით PSP-ში პროგნოზირებენ, რომ წელი სექტორისთვის კიდევ უფრო დიდი ზარალით დასრულდება. მიუხედავად ინფლაციური პროცესებისა, სადაზღვევო პროდუქტის ფასები არ იზრდება. Ну, ერთის მხრივ შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის გარკვეული კონკურენტუნარიანობის მიზეზიც, მაგრამ მეორეს მხრივ არის თავისებურება ბაზართან მიმართებით, როდესაც ჩვენ სადაზღვევო კომპანიები ჩვენ მრავალ წლიან პარტნიორებს გარკვეულწილად ვუფრთხილდებით და სადაზღვევო პრემიების ზრდას არ ვახორციელებთ ისე მტკივნეულად, როგორც ამას თავად ბიზნეს პროცესი მოითხოვს. დიდად ახთოვანებულები ნამდვილად ვერ ვიქნებით იმ შედეგებით, რაც დაზღვევის ინდუსტრიას 2021 წლის 9 თვის განმავლობაში აქვს. ვერ ვიქნებით ახთოვანებულები ვერც იმით, რომ ასე ვთქვათ, ზრდის ტენდენცია არის მნიშვნელოვნად დიდი, ნამდვილად ამ ბაზარს უფრო მეტი პოტენციალი აქვს და მეორეს მხრივ კიდე მაჩვენებელი წმინდა მოგებების შემცირების და ზარალიანობის ზრდის ასევე ძალიან თვალს
საჩინოა, რაც ზოგადად დაზღვევის განვითარებასაც მნიშვნელოვნად აფერხებს. მიმდინარე წლის რათვეში სადაზღვევო კომპანიების აქტივების ჯამური მოცულობა 1000 მილიონს ცდება, ხოლო კაპიტალი 309 მილიონ ლარში ადგენდა. აღსანიშნავია, რომ 2020 წლის 30 სექტემბრის მდგომარეობით კომპანიების აქტივები 977 მილიონ ლარს, კაპიტალი კი 283 მილიონ ლარში ადგენდა. ბოლო მონაცემებით სადაზღვევო ბაზარზე 18 კომპანია ოპერირებს.